მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ ერთად ვართ დღეს მე და მარიამი, ჩვენ გქონდა live stream-ი LinkedIn-ზე დაახლოებით 1 კვირის წინ, სადაც ვისაუბრეთ coaching-ზე და ამ live stream-ზე გაჩნდა ესეთი საინტერესო იდეა, რომ რადგან coaching-ის გარშემო არსებობს ბევრი შეკითხვა, თქვით მე მარიამ შევთავაზე, რომ მოკლედ ხო არ გაგვეკეთებინათ live-ი, ანუ ჩაგვეწერა სესია, demo, ასე ვთქვათ, სესიის, როგორ ხდება ეს coaching-ის პროცესი და ასე შემდეგ. ვიფიქრეთ, რომ შეიძლება და საინტერესო გამოცდილება ყოფილიყო როგორც ჩემთვის, როგორც კლიენტისთვის, ასევე იმ ადამიანებისთვის, ვისაც საინტერესებს რა არის coaching. და მოკლედ შევთანხმდით მე და მარიამი, რომ შევიკრიბებოდით ამ ამბავზე და დადგა ეს დღეც და დღეს მაგ ამბავში ვართ, ვაკეთებთ coaching-ის demos, სადაც მე ვარ კლიენტის როლში, ჩემთვის პირველი გამოცდილება არ არის, აქამდეც მქონია გადაკვეთა coaching-თან, თუმცა ძალიან ერთჯერადად და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის, რა ქვია, უბრალოდ წარმოდგენა მაქვს და ვიცი რა არის coaching-ი, მაგრამ კლიენტის როლში ფაქტიურად პირველად ვარ, შეიძლება ესე ითქვას. შესაბამისად, რა ვიცი, მგონია რომ საინტერესო 1 საათი გველოდება. 9 საათი, არ ვიცი, რამდენიც დაგჭირდება. ხო, შენ მოკლედ მითხარი, როგორ წავიდეთ და დავიწყოთ. სანდრა, მადლობა პირველ რიგში ამ ინიციატივისთვის. როგორც თქვი, ეს არის coaching სესიის demo ვერსია. შენ როგორც კლიენტს გაქვს უფლება, რომ ნებისმიერ დროს შევწყვიტოთ ეს სესია, ჩანაწერი. და ჩანაწერისთვის აქვე კითხავ, თანახმაა ხარ თუ არა, რომ ეს ჩანაწერი გავაკეთებ და სესიის ბოლოსაც კიდევ დავაზუსტებ რო ეს სესიას რო დავასრულებთ, რამდენად კომფორტული იქნება შენთვის, რომ ეს სესია დავტოვოთ ჩანაწერი და მე უკვე სხვებს გავუზიაროთ. კი, თანახმაა. თანახმაა, გონია რომ ვფიქრობდი ამ ამბავზე, ვფიქრობდი ხომ არ იყო რამე ისეთი საკითხი, რაზეც იმის გამო რომ კამერის წინ ვსაუბრობთ, თავს შევიკავდი და არ ვისაუბრებდი და ვერ ვიპოვე, რა ვიცი, ანუ ყველაფერი რაც ჩემ თავში ხდება, მგონია რომ ძალიან ადამიანურია, მგონია რომ ყველას გამოუცდია მეტნაკლებად და შესაბამისად არ მაქვს რაიმე ისეთი, რაზეც არ ვისურვებდი ლაპარაკს ან მომერიდებოდა და ასე შემდეგ შესაბამისად ღია ვარ მოკლედ შეგვიძლია ვისაუბროთ. ორ ნებართვას ავიღებ შენგან. ერთი ის რომ საათის საშუალებით დროს გავაკონტროლებ, რომ რაღაცა ჩვენი ესე ვთქვათ რაღაც დროს არ გადაუცდეთ და მეორე ის რომ რაღაცა გარკვეულ ჩანაწერებს გავაკეთებ ხოლმე სესიის განმავლობაში იმისთვის რომ რაღაცა საჭირო და მნიშვნელოვანი ინფორმაციები არ გამომრჩეს. ოკეი. სათხარ დავიწყოთ. დავიწყოთ. როგორ ხარ? ეხლა ცოტა სღელავ. იმიტომ რომ კამერების წინ ვართ და ეხლა უფრო ვაცნობიერებ, რომ მოკლედ რაღაც თემებზე უნდა ვისაუბრო და ოდნავ ღელავ, მაგრამ მგონია რომ ბუნებრივია ეს ღელვა. ეს ღელვა ნაცნობი ღელვაა ჩემთვის, იმიტომ რომ ხშირად მიწევს ხოლმე საჯაროდ გამოსვლა, რაღაცა live-ში ჩართვა და ასე შემდეგ და კარგად ვიცნობ ამ შეგრძნებას. და ამ შეგრძნებაზე მოკლედ ვიცნობ იმდენად, რამდენადაც იყო ჩემ ცხოვრებაში პერიოდები, როცა ეს შეგრძნება ბევრად უფრო მძაფრად იყო. და ალბათ დღეს რაზეც ვისურვებდი ლაპარაკს, ზუსტად ეგ არის პრინციპში. ეს არის შეგრძნება, რომელიც იპყრობს შენს სხეულს, არ ვიცი შიში დავარქვა თუ რა შეიძლება დავარქვა, სადღაც აქ ჩდება ჩემ შემთხვევაში, მე მთლიანად მოიცავს მთელ სხეულს და ყოველთვის არის საფრთხე იმისი, რომ დაეუფლოს შენს სხეულს და დაკარგოს შენს სხეულზე კონტროლი. მე ამას ვეძახი რაღაცა პანიკურ შეტევას, რომელიც გამომიცდია არაერთხელ, თუმცა ეხლა დღეს შემიძლია ვთქვა, რომ ამას მართავ, ასე ვთქვათ. მათ შორის ცოტა საჯაროდ გამოვდივარ ხოლმე, რამდენჯერაც არ უნდა გამოვიდე ყოველი გამოსვლის წინ მიჩნდება ეს განცდა. ყოველთვის მაგ მომენტი, რომ აი ეხლა უკვე ვეღარ შევძლებ ჩემი სხეულის ფლობას, მაგრამ ვიცი როგორ უნდა მოვიქცე, ასე ვთქვათ და ვმართავ. რაც მეუცნაურება ამ ამბავში არის ის, რომ იცი როგორ არის რაღაცა ესე ვიცოდი მე, რომ რაღაცაში ბევრი გამოცდილება რო გაქვს, მე ეს რაღაცა ღელვა კლებულობს და არ კლებულობს, ანუ არსად არ მიდის, უბრალოდ იგივე დოზით არის, უბრალოდ მე ვისწავლე ამასთან მუშაობა, ასე ვთქვათ და იმაში. ოკეი. დღეს რაზე ისურვებდი რომ ვისაუბროთ?
დღეს მინდა რომ უკეთ გავიცნო ჩემი ემოცია და რომელიც ჩემ ცხოვრებაში დიდი დოზით არის და იყო პერიოდი, როცა ამ ემოციებმა ძალიან შემიშალა ხელი იმის ყოველდღიურ ცხოვრებაში მათ შორის და მე მოკლედ რაღაცნაირად დავმეგობრდი თუ არ ვიცი დაუახლოვდი ამ ემოციას და ეხა ერთად ვცხოვრობთ, მაგრამ მგონია რომ ეკოლოგიურად ვარ თუ არა შინაგანად და ეს ემოცია რა გავლენას ახდენს ჩემ ცხოვრებაზე, არის რაღაც პოზიტიური გავლენები და არის ნეგატიური გავლენები, რაზეც ხო, მინდა რომ მოკლედ უფრო უკეთ გავიცნო ეს ემოცია. ოკეი. და რა იქნება შენთვის დღევანდელი სესიის მიზანი აქედან გამომდინარე? მიზანი იქნება, რომ ამ უკეთ გაცნობის პროცესში ხომ არ არის რამე ისეთი, რაც რაღაცა ისეთი, რაც აქამდე არ ვიცოდი და შეიძლება ეხლა ვიცოდე, რაც დამეხმარება იმაში, რომ მე უკეთსაც მართო ეს პროცესი. და რა იქნება საუკეთესო შედეგი დღევანდელი სესიიდან შენთვის? საუკეთესო შედეგიც იქნება იქ, რომ აქედან გავალ რაღაცა მოხდეს ისეთი, რომ აი და ოკეი, ეს ყოფილა რაღაცა ესეთი განცდა რომ მქონდეს, რომ თითქოს რაღაცა იყო შენ წინ ვერ ხედავდი და ეხლა აღმოაჩინე. თუმცა მეორე მხრივ ანუ მოლოდინი იმისი, რომ საკმაოდ დიდი ხანია რაც ამაზე ვფიქრობ და ვმუშაობ და იმის მოლოდინი, რომ დაუშვათ რაღაც 1 საათში რაღაცა გაატრიალებას მოვახდენ ჩემ თავში არ მაქვს, მაგრამ მგონია რომ პროცესია ეს ყველაფერი რა და მგონია რომ ერთი ნაბიჯით შეიძლება ამ მიმართულებით წინ წავიდე. როგორ მიხვდები ამას სესიის ბოლოს? იცი რა, ეგ განცდა ხშირად მაქვს ხოლმე ცხოვრებაში. ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, მოკლედ ჩვეულებრივ ანუ ჩემ სამუშაო დღე არ არის კლასიკური სამუშაო დღე, ანუ მუდმივად ვცდილობ, რომ როგორც მეცნიერი იკვლევს თავის რაღაცას, საკვლევ ობიექტს ეგრე უდგები ჩემ პროფესიას და ამ კვლევის პროცესში იშვიათი არ არის, როდესაც აი ეს გადართვის მომენტი ხდება ხოლმე. და როცა ხდება, აი გონებაში ჩნდება რაღაცა უცბად ნათელი წერტილი, რომელიც არ გაძლევს მოსვენების საშუალებას და გაქ შეგრძნება, რომ აი რაღაცას მიხვდი მნიშვნელოვანს და მე მოკლედ ამ შეგრძნებას მოყვება ის შიში, რომ ოკეი, რაც მიხვდი, ხა იქ მნიშვნელოვანია და არ დავკარგო და რაღაცნაირად განვავითარო. ხო და აი ეს რაღაც აჟიოტაჟი თუ ფორი აქვს შინაგანი და მე რაღაცნაირი დაძაბულობა, რომ ხა ის არ დამეკარგოს და არ გამეფნეს, ალბათ იქნებოდა ნიშანი რითიც მიხვდებოდა. ოკეი, როგორია ეს ნათელი წერტილი? ეს ნათელი წერტილი არის არ ვიცი, როგორია. შეიძლება უბრალოდ რაღაც ინფორმაციის მატარებელია რა. რო წარმოიდგინო, რაღაცა ინფორმაციას ატარებს, რომელზეც მეძლევა წვდომა, ასე ვთქვათ. რაღაც ესე შეიძლება ვთქვათ. და როგორ ხვდები, რომ ეს ინფორმაციასთან წვდომა გაქვს? იცი რა, ჩემი რაღაც წარმოდგენა მაქვს, მოკლედ რაღაც პერიოდი, როცა ძალიან ცუდად გრძნობდი თავს. მაშინ, აი რო წარმოიდგინო, რომ მოგიყვა უფრო ზუსტად რაზე ვსაუბრობ, ეს იყო მომენტი, როდესაც ძალიან აქტიური ადამიანი ვარ, უამრავი ენერგია მაქვს ჩემი აზრით, დღის განმავლობაში შემიძლია ბევრი რაღაცა მოვასწრო და გავაკეთო ხოლმე და ყოველთვის ვეძებ მძაფრ შეგრძნებებს ცხოვრებაში. და უცბად ესეთი აქტიური ადამიანი ერთ დღესაც ხდება ძალიან ცუდად ფიზიკურად. თავიდან ფიქრობს, რომ შეიძლება ეს იყოს რაღაცა ფიზიოლოგიური პრობლემები და იწყებს ექიმებში სიარულს და გამოკვლევას და ბევრი ძიების მერე ვერაფერს ვერ პოულობს, უბრალოდ პოულობს რაღაცებს, მაგრამ ნუ ახლა ისეთ რაღაცებს, რაც ყველა ადამიანი იპოვის, ბოლომდე ჯანმრთელი არავინ არ ვართ. ხარჯავს უამრავ დროს, რესურსს და ფინანსურ რესურსს, მოკლედ ამის გამოკვლევაში და აქვს იმედი, კი არა და დარწმუნებულია, რომ რაღაცა სჭირს ფიზიკურად რა, ძალიან ცუდი. და ბოლოს ამისამართებენ ამ ადამიანს ნევროლოგთან და ეუბნებიან, რომ აქ
რაღაც სხვა ტიპის პრობლემები და ეს არ არის პირდაპირ ეს ფიზიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული და ბოლოს ამის ამართებენ ფსიქიატრთან. რაც ძალიან ისეთი მომენტი იყო ჩემთვის რაღაცა აქამდე წარმოდგენა მქონდა რომ ფსიქიატრი შეიძლება დასჭირდეს ადამიანს რომელიც არ არის სრულ ჭკუაზე მარტივად რო ვთქვათ რა და თუ სჭირდება ესე იგი всё მორჩა მაგის ცხოვრება შარშია და წარმოვიდგინეთ ჩემი თავი თეთრ ხალათში და ასე შემდეგ. და ვიწყებ რაღაცნაირად ანტიდეპრესანტების დალევას. თუმცა ეს მდგომარეობა მიმძაფრდება, გაცილებით უფრო ცუდად ხვდები. ფაქტობრივად სამსახურში ვეღარ დავდივარ, სახლში ვარ ჩაკეტილი, ოთახიდან გამოსვლა არ მინდა. და მაგრამ არ ვეგუები ამ სიტუაციას. და ფიქრობ, მოკლედ რა არის ჩემ ხელში, რაც შემიძლია გავაკეთო, რომ ამ სიტუაციიდან გამოვიდე. და ეს რა არის ჩემს ხელში, არის ის, რომ მოკლედ რა ვიცი, შემიძლია რომ რაღაცა ცხოვრების წესი შევცვალო, ადრე დავიძინო, ადრე გავიღვიძო, ცივი აბაზანა მივიღო და ასე შემდეგ რაღაც ვივარჯიშო. და თითოეული ეს ჩემი გადადგმული ნაბიჯი, ცივი აბაზანიდან დაწყებული ვარჯიშით გაგრძელებული არის იმ მომენტში წარმოუდგენლად რთული, მაგრამ მოკლედ ამ ყველაფერს ვაკეთებ. კიდე რა შემიძლია გავაკეთო, რა ვიკითხები? პასუხი არის რომ ფსიქოთერაპევტთან მივიდე, მესმის რო გრძელი გზაა, მაგრამ მივიდე და დავიწყო მუშაობა. მოკლედ რაც კი არსებობს გარშემო, ყველა რესურსს ვიყენებ იმისთვის, რომ აქედან გამოვიდე. და აი ამ პროცესში აღმოაჩინე უყურებდი რაღაც ვიდეოს TEDx-ის რაღაცა სპიჩი იყო, სადაც მოკლედ ერთი ადამიანი ყვებოდა რაღაც მაგალითს, რომ გემიო, არისო, მოკლედო შენი სხეულიო და გემსო ყოველთვის უნდაო, რომ იყოს ნავსაყუდელშიო, რომ უსაფრთხოდ იყოსო, მაგრამ გემი იმისთვის არ შექმნილაო, რომ ნავსაყუდელში იყოსო რა და მოკლედ შენი ამბცანაა, რომ სადღაც წაიყვანო. ხო და მე ამაზე ძალიან მომეწონა ეს მაგალითი და წამომივიდა რაღაც ასოციაციები. ხო, პარალელურად რაღაც იოგაშიც დავიწყე ვარჯიში, მოკლედ რაც კი გამიგია და რაც კი სადმე რამე წავიკითხე, ყველაფერს ვაკეთებდი, რომ აქედან სწრაფად გამოსულიყავ. და ჩემ ასოციაციებში ეს გემი და დავინახე სიტუაცია ესე, რომ მე ვიყავი მოკლედ გემის კაპიტანი და დანარჩენი ეკიპაჟის წევრები იყვნენ ჩემი ემოციები. და სიტუაცია იყო ძალიან კომიკური, როცა ეს დავინახე, იმიტომ რომ იყო ერთი ეკიპაჟის წევრი, რომელიც პატარა ნიავის დაბერვაზე წტეხდა პანიკას ბორტზე და ყვიროდა, რომ მოკლედ მორჩა ან დამთავრდა, ეხა ჩავიძირებით და რაღაც უბედურება დაგვემართება. და გემის კაპიტანის როლი რა არის მაგ შემთხვევაში, რომ დაამშვიდოს და უთხრას და ნაცვლად იმისა, რომ დაამშვიდობინა, გადადიოდა ასე ვთქვათ ამის განწყობაზე და მე წარმოიდგინე, რომ გემის კაპიტანი, ეკიპაჟის წევრები ყველანი დარბიან პანიკურად ამ გემზე, არაფერი არ ხდება აბსოლუტურად და გემს აწყობენ ისე, როგორც შტორმის დროს უნდა იყოს ეგრე, რაც აბსოლუტურად არაბუნებრივია, რაც დამაზიანებელი ესე პირდაპირ არ არის გემისთვის. ანუ სასიკვდილო არ არის გემისთვის და დამღუპველი, იმიტომ რომ საფრთხე არ არის, მაგრამ რაც არის ის, რომ რავი, ანუ მიზნისკენ ვეღარ მიდიან რა, ანუ რაღაც სისულელეებს აკეთებენ. და დავიწყე ამ პერსონაჟთან კომუნიკაცია. კომუნიკაცია დავიწყე იმისთვის, რომ გამეგო რა უნდოდა ამას. და ამ მოგზაურობაში ამ პერსონაჟთან თან მოკლედ ჩემთან ერთად კაიუტაში ამოვიყვანე და გვერდზე დავისვი მოკლედ უთხარი რომ მოდი აბა შენ გადაწყვიტე ეხა საით წავიდეთ და ასე შემდეგ. ხან მოკლედ ვეჭხუბე და სადღაც ჩავკეტე, ხან ვაგდებდი გემიდან მოკლედ. ჩემი მეგობარია ერთი, ვისთან ერთად საღამობით ვსეირნობდი ხოლმე, იმას ძალით გავყავდი სასეირნოდ და თლიანად მთელი ჩვენი კომუნიკაცია იყო ამ პერსონაჟზე. და ბოლოს ფსიქოთერაპიაზე მუშაობისას აღმოაჩინე, რომ ეს ხო, ერთი მოკლედ ეს ჩემი მეგობარი მირჩევდა, რომ გააგდეო საერთოდ, ანუ გადააგდეო გემიდან. ხო და ბოლოს მოკლედ აღმოაჩინე, რომ ეს ემოცია იყო ჩემი თავი ისევ, ოღონდ პატარა ასაკში. ანუ ასაკით პატარა სანდრო იყო, რომელიც ჭირვეულობდა და რაღაცა ისინი ქონდა, რა ქვია, ბავშვური გამოხდავები ქონდა. და შევცვალე ამის მიმართ დამოკიდებულება, თუმცა რო გითხრა, რომ ხა დალაგდა ყველაფერი გზია თქო, მოგატყუებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა რო ხდება, ეს კაპიტანმა იცის, რომ ეს
პატარა სანდროა, რომელსაც იმის გამო რომ მოკლედ ეს ყვირის რომ დავიხრჩობითო ყველანიო არც ანუ რაღაცნაირად პანიკაში აღარ ვარდება ეს ხალხი რა ასე ვთქვათ რა. თუმცა საკმაოდ დიდი power-ი აქვს. სანდრო, ერთი კითხვა გამიჩნდა, ბევრი ისაუბრა წარსულზე და ის გემის მეტაფორა და კაპიტანი ხარ და აღმოაჩინე რომ ის ემოცია, რომელიც პანიკას ტეხს, შენი პატარა თავი არ და შენი პატარა ვერსია არის. და ბევრი ისაუბრა იმაზე რაღაცა შიში, პანიკური შეტევები, ბევრი ნეგატიური სიტყვა მომხვდა. აი ამ შენი წარსულზე საუბრიდან გამომდინარე, აი დღეს ამ წუთას რა გინდა სესიის განმავლობაში. უფრო რო დავაზუსტო კითხვა, რა გინდა სესიის ბოლოს ამ თემასთან დაკავშირებით? იცი რა არის? თითქოს ისე ვილაპარაკე ხარ, თითქოს ვიცი ეს პროცესი თავიდან ბოლომდე გავიცან, მაგრამ რეალურად ეგრე არ არის. ანუ რეალურად არის უამრავი დეტალი, რომელიც ჩემთვის დღემდე გაუგებარია. მათ შორის არის ის, რომ ეს ემოცია, რომელიც შემოდის, აბსოლუტურად უწყინარ სიტუაციაში, ხო? და რომელიც იწვევს ჩემში რაღაც დაძაბულობას, ალბათ რაღაც კორტიზოლის დონის მატებას, ადრენალინის გამოყოფას და ასე შემდეგ, მაინც ვერ მართავ ამ პროცესს რა. ხო და მინდა რომ მეტი გავიგო უბრალოდ ამის შესახებ. რა მიგახვედრებს სესიის ბოლოს, რომ აი მეტი იცი ამ თემასთან დაკავშირებით? მიმახვედრებს ის, რომ იცი რა, რაღაცნაირად გავიგებ დამატებით მიზეზს კიდე, მოკლედ რა აწუხებს ამ ადამიანს. ანუ ამას რაღაცები აწუხებს რა. ხო და ვერ გავიგე ბოლომდე რა აწუხებს. ანუ გავიგე რომ ეხლა შეიძლება რაღაც public pitch კონდეს და მანდ ღელავდეს მოკლედ შენთან ერთად. მაგრამ აი რაც გუშინ მაგალითად ჩემს მეგობართან ერთად ვიყავი სადღაც რესტორანში უბრალოდ ვისხედით და ვლაპარაკობდით და იქაც მოვიდა, იქაც გაჩნდა რაღაც ბევრი ხალხი რო არის, იქაც ჩდება ხოლმე. უცბად შეიძლება რაღაც უწყინარ სიტუაციაში შენთვის იყო და მაშინ მოვიდეს. ანუ არის ისეთი მომენტები, როდესაც ჩემს აუხსნელი მიზეზების გამო ეს ღელვა შემოდის ჩემში. ხო და თუ გავიგებ მოკლედ რა უნდა ამას ეგ იქნებოდა მოკლედ ეგ მიმახვედრებდა. ანუ რა არის მიზეზი რატომაც რაზე ღელავს. ეხლა რატო არის ეგ მნიშვნელოვანი და ღირებული შენთვის რომ ეგ გაიგო? მოკლედ გონია რომ თუ მაგის მართვას ვისწავლი, უფრო კარგად, გაცილებით უფრო მეტად პროდუქტიული ვიქნები და ჩემი ცხოვრების ხარისხის დონე იქნება უფრო მაღალი. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ის, რომ შევძლებ დასვენებას, იმიტომ რომ ფაქტობრივად ვერ ვისვენებ საერთოდ და ჩემი დასვენება გამოიხატება იმაში, რომ უბრალოდ ორგანიზმი გადაიწვება და ხვდები ავად და იცვლებული ვარ, რომ უბრალოდ ავად რო ვარ სახში ვიყო და არაფერი არ გავაკეთო. სხვა დანარჩენი, აი, რა ვიცი, რა დღეც არ უნდა იყოს, შაბათი, კვირა, რაღაც 5 დღე დასვენება გადაებას, სულ აი თვალებს რა ვახელდილით, სულ მომართული ვარ იქ რაღაცები მაქვს გასაკეთებელი და აი ეს დასვენების მომენტი არ მაქვს რა და შესაბამისად მაგიტო არის აქტუალური, რომ დავიღალე ცოტა და დასვენება მივიდე. ოკეი. და აი როგორ მიხვდები სესიის ბოლოს შეგრძნებით, რომ აი ეს მიზეზი იპოვე? შეგრძნებით მივხვდები ისე, რომ იცი რა, გავიგებ ხო, აი როგორც წეგან გითხარი რა, ანუ რაღაცნაირად გავიგებ უფრო მეტს. დავიჭე რაღაცა კონკრეტული შემთხვევა, მაგალითად აი დასვენების მომენტში რა მემართება და რატო არ ვისვენებ, მაგის დამატებითი მიზეზი მეცოდინება, მოკლედ რა მჭირს მაგ დროს რა. ოკეი. რაში დაგეხმარება ეს? დავისვენებ. დამეხმარება რომ უკეთ ვიგრძნო თავი. იმ დროს როცა დამეხმარება რომ საკუთარ თავს მივცე მშვიდად ყოფნის საშუალება. ოკეი. როგორია სანდრო, როცა ისვენებ და საკუთარ თავს აძლევს მშვიდად ყოფნის საშუალებას? ჩემი წარმოდგენით ეს სანდრო არის სადმე, სადღაც ქალაქგარეთ რომელიღაცა, რა ვიცი, სასტუმროში შეიძლება, ბასეინთან ახლოს, შეზლონგზე, უსმენს მუსიკას
თვალები აქვს დახუჭული და არ ფიქრობს პრობლემებზე და ამოცანებზე, რომელიც წინ დგას. რაზე ფიქრობს მაშინ? რაიმე 1000 სისულელესე მოკლედ. არ ვიცი რა მუსიკის ტექსტზე მაგალითად ისი თქმა უნდა ამ მუსიკოს იმ კონკრეტულ მომენტში ან ფიქრობს არ ვიცი რა ღრუბელს უყურებს და ფიქრობს რას გავს ეს ღრუბელი ან ნებისმიერ რაღაცაზე ოღონდ არა პრობლემებზე და საქმეს. ამაზე რომ დაიწყე ლაპარაკი რა ის სანდროს დასვენებულ სანდროზე ჩემი შეგრძნება ესეთი გამიჩნდა რომ თითქოს რაღაცა შენი ტონი შეიცვალა ცოტა მინორისკენ წავიდა. რა ხდება ახლა შენში? ხო რაღაც პოზიტიური ემოცია შემოვიდა ჩემში, იმიტომ რომ ეს დასვენება და რაღაცნაირად სიმშვიდე ძალიან მაკლია ცხოვრებაში და თითქოს რაღაცნაირად წარმოვიდგინე ეგ და რაღაც ასე ემონო ემოცია შემოვიდა ჩემში. რას ნიშნავს შენთვის დასვენება და სიმშვიდე? იცი რა, დასვენება ჩემთვის არის ერთგვარი გადატვირთვა და აი რო წარმოიდგინო რაღაცა ეხა შეგრძნება მაქვს რომ ჩემ გარშემო რაღაცაში ვარ, რაშიც ძალიან ბევრი რაღაცა ხდება გარშემო და ცოტა ქაოსია რა და ამ პროცესში ვარ შესული და დასვენება არის აქედან გამოსვლა, ცოტა ხანი მოკლედ დარეფრეშება და გარედან შეხედვა ამ პროცესისთვის. რაც მე მომცემს საშუალებას, რომ ამ პროცესში რო შევალ, განსხვავებული იმით შევიდე, რა ქვია, ემოციებით და აზრებით. და ენერგიით. და ამ პროცესში სანდრო გემის კაპიტანი და ის პატარა სანდრო სად არიან? ხო, არ ვიცი, ალბათ ის პატარა სანდრო ბასენში ხტუნავს. ერთობა მოკლედ და არც ალია იმისთვის, რომ ამ გემის კაპიტანს ტვინი შეუჯამოს. ხო, თავისთვის არის მოკლედ კაი დროს ატარებს. ხო, და ის არის, რა ქვია, მაგ საქმით არის დაკავებული. კარგად არის მოკლედ, აი ჩემ შვილს რო გავხედავ და ვხედავ რომ რაღაცაში ჩართულია, რაღაც პაზლს აწყობს მაგალითად, ან რაღაც სახლობანას თამაშობს, ან არ ვიცი მანქანებით თამაშობს მეორე ბიჭი და რო ხვდები რომ თავისთვის არის და ჩართულია პროცესში და კარგად გრძნობს თავს და კომფორტულად გრძნობს თავს, ხედავ რომ ეგრეა ის პატარა სანდრა, ხო? ოკეი. ჩვენს სესიის დასასრულამდე ამ პროცესში რა უნდა გააკეთოს ამ პატარა სანდრამ, რომ თავის დასახულ მიზანთან მივიდეს? იცი რა, ძალიან კარგი ინსაიტი და მიგნება იქ ეხა ჩემთვის, რომ ეს პატარა სანდრო უნდა გაერთოს თავისთვის და კარგად იყოს. ძალიან საინტერესოა, მაგაზე არ მიფიქრია არასდროს. იმიტომ რომ რაღაცნაირად ანუ მე სულ რაღაც მოგზაურობაში და თავგადასავლების ძებნაში ვარ და შეიძლება ეს არ არის მზად იმისთვის, რომ მე მახსოვს, რომ ბავშვობაში დავყავდი ხოლმე, პატარა ვიყავი საკმაოდ, ჩემ ბიძა ჩემს და მის მეგობრებს ტყეში დადიოდნენ ხოლმე და მეც დავყავდი. რაც ძალიან ან ტბაზე მიდიოდნენ სათევზაოდ რამდენიმე ღამით და იქ მივყვებოდი ხოლმე. რაც ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად მათ გარემოში ვიყავი და მათთან ერთად ვიყავი. თუმცა კარგი იყო პირველი ერთი დღე და ხმე იქ ტყეში ფეხები რომ დამისოლდებოდა და წვიმა რომ წამოვიდოდა და მციოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იყო მომენტი რომ სახში მიდოდა, აღარ მიდოდა იყოფნა და ნუ ეხა ისინი ჩემს გამო ესე უცებ სახში ვერ წამოვიდოდნენ. ისინი თვლიდნენ რომ მოკლედ მე რო ამ გარემოში ვიყავი, ამითი რაღაცნაირად იმაშებოდნენ, რა ქვია, კაცად მზრდიდნენ, ასე ვთქვათ რა. ხო და არ ვიცი, ხო ეს ტიპი მოკლედ სულ ეგეთ ამბებში მყავს და შეიძლება მობეზრდა უბრალოდ და უნდა რომ, რა ვიცი, სახში მივიდეს და
შვიდათ იყოს და რაღაცა ისქნას, რა ქვია. იცი რა, არასოდეს არ მიცდია ამისთვის დამენახებინა, ანუ არასოდეს არ მიმიქცევია ამისთვის ყურადღება და არ მithქვამს, რომ მოდი ხა რაღაცა ამ ქალაქში გავჩერდებით მაგალითად, ამ ქალაქში რაღაცა ეს ამბები იქნება და გაინტერესებს და საინტერესო იქნება შენც. ანუ არასოდეს მიფიქრია იმაზე, რა სჭირდება ამას. ყოველთვის ფიქრობდი იმაზე, როგორ უნდა დავაწყნარო ეხა ეს ტიპი. და როგორ უნდა დავაწყნარო, არ პასუხობს კითხვას, რა სჭირდება რეალურად, იმიტომ რომ დაწყნარებით შეგიძლია ვიღაც დააბა უბრალოდ და პირი აუკრა და მაგითაც დააწყნარებ, რომ აღარ შეგაწუხებს რა. და რა სჭირდება არის, რომ მოკლედ რა შემთხვევაში იგრძნობდა ეს ადამიანი თავს კომფორტულად და ბედნიერად და ჩემი აზრით ძალიან კაი ინსაიტია. ანუ ჩემი აზრით ის არის, რაც საფიქრალია მოკლედ და ძალიან საინტერესო ამბავი. და ეს გემის კაპიტანს როგორ დაეხმარება ეს ინსაიტი? მე მგონი ეგეც უკეთესად იგრძნობს თავს, იმიტომ რომ ეცოდინება რომ მოკლედ ეს ბავშვი თავისთვის კაიუტაში რაღაცებს თამაშობს და რავი, იქნებ უნდა მართლა დაისვას გვერდზე, არ როგორც აქამდე ხო რაღაც მომენტი იყო, რომ როგორც დიდ დასრულ ტიპს ისვავდა გვერდზე და ეუბნებოდა რომ გემი მართიაბა შენ მოდი და საით წაიყვან და ასე შემდეგ. არამედ მოკლედ რავი, შეიძლება რაღაც რო გაჩერდებიან რომელიმასთან მაიმუნი და თუთიყუში უყიდოს და უფრო საინტერესო გახადოს მაგის მოგზაურობა, ან შეიძლება რავი, მილიონი რაღაც შეიძლება მოიფიქროს, რითიც ეს თავის გარემოს მოიწყობს რა, თუნდაც ამ ადგილას. და ბევრად უფრო მშვიდად იქნება და თუ მოკლედ ამ გემის კაპიტნის მიზანი მათ შორის ამას ზრუნვაც იქნება და მისი გაზრდა /აღზრდა, არ ვიცი რაღაცა უკეთესი გარემოს შექმნა, თვითონაც ბევრად მშვიდად იქნება რა, მოკლედ საფიქრალი არ იქნება რომ რაღაცა ისქნას რა ქვია. ოკეი. აი წარმოიდგინე ხა რომ ტყეში მიდიხარ და შენი მიზანია რომ რაღაცა მთის მწვერვალზე ახვიდე. რამდენი პრობლემა გაქვს ხო აქ მთის მწვერვალზე რო ხარ ასრული და წარმოიდგინე ხა რომ ბავშვთან ერთად მიდიხარ. ხო? და წარმოიდგინე რომ ამ მოგზაურობაში ბავშვთან ერთად როცა მიდიხარ, ამ ბავშვს ეუბნები ესეთ რაღაცას, რომ ანუ ეს ბავშვი ტირის, რა ვიცი, ეშინია, ცივა, მილიონი პრობლემა აქვს. შენ უძლებ ამ ყველაფერს, მაგრამ ის ვერ უძლებს და შენ ვერ აღიქვავ რომ ეს ბავშვია და ძალით მიათრევ მოკლედ. მერე ხო ზოგჯერ ხეზე მიაბავ პირს, მერე ფიქრობ რომ ხო არ გავაგდო საერთოდ ტყეში. ხო და ის მის რეაქცია როგორია, ხო? ბევრად უფრო მძაფრი. და ძნელია კი, ანუ მოკლედ სადღაც რომ მიდიხარ თაში მაგასთან ერთად წასვლა ძნელია, მაგრამ შეიძლება იმის მომფიქრება, რომ მისთვისაც და შენთვისაც ეს გზა იყოს უფრო მსუბუქი და მარტივი. იქნებ ერთ კვირაში არ უნდა დაისახო მიზნად, რომ იქ ახვიდე. იქნებ უნდა გადაუხვიო სადმე და ცოტა ხანი რაღაც დაბანაკდე სადღაც და იქ დარჩე ერთი კვირა. იქნებ არ ვიცი, მილიონი რაღაცა არის, რით იქნებ ცხენი უნდა იშოვო და ის ბავშვი ცხენზე დასვა და ისე წამოიყვანო. ან რა ვიცი, მოკლედ მილიონი თემაა, რითიც შეიძლება რომ ეს გზა იყოს უფრო მსუბუქი. ეს შენი ინსაიტი იმას რომ ბავშვს ჭირდება გართობა და სვენება და სხვანაირი მიდგომა, მე როგორც მესმის ბოდიში ჩემი სიტყვების შემომაქვს, შენს მიზანს სესიისას როგორ უკავშირდება? ჩემს პირდაპირ. და რას გეუბნება ეს ახლა შენს თავზე? მე ალბათ აქეთ არ წავალ, ვიფიქრებ მაგაზე ზუსტად რა შეიძლება მივცე მოკლედ ამას, რომ თავი უკეთესად იგრძნოს. რა რისი მიცემა შემიძლია მისთვის, როგორ შემიძლია ვიზრუნო მასზე და ასე შემდეგ. ოკეი. რას კითხავდი შენს პატარა სანდროს? პატარა სანდროს კითხავდი რა ჭირდება, რა უნდა და რა სჭირდება ჩემგან. მაგას კითხავდი. იქნებოდა კითხვა მოკლედ რომელსაც დავუსვავდი. ოკეი, ეხლა როგორ გრძნობს თავს პატარა სანდრო? გაუხარდა. ძალიან გაუხარდა, იმიტომ რომ ხო წარმოგიდგენია ამ ხელა შესავალი გავაკეთე, რომ რამდენი 2 წლის წინ დაიწყო ეს ყველაფერი და რამდენი გზა გავიარე იმისთვის, რომ მოკლედ ჯერ რო ეს აღმომეჩინა, მე რო გამეგო რომ ეს პატარა, მე რომ მოკლედ ამასთან მე ხან მავიწყდება, ხან აღარ ვაქცევ ყურადღებას, ხან აქტუალური ხდება და უბრუნდები და
გულწრფელად გეუბნები, მოკლედ თითქოს რაღაცა ის დასწრში რას თქვით, ჩემი აზრით ეგ მოხდა. ოკეი. და ეხლა როგორ გრძნობს თავს გემის კაპიტანი? ანუ ეხლა გულწრფელად ძალიან გახარებული ვარ. რა მაგარია. რაც გონია რა რაღაცები შესაძლებლობა რა რაღაცები მნიშვნელოვნად შეიცვალოს. ოკეი, იქ გრძნობა შეიცვალა შენი იღიმი. ხო. ფართოდ. გულწრფელი ღიმილი ძალიან იგრძნობა. ოკეი. ოკეი. როგორ ფიქრობ წავიდეთ დასასრულისკენ? წავიდეთ. ავასრულოთ. რას წაიღებ ამ სესიიდან? იმას რაც ვისაუბრეთ. აი მოკლე შეჯამება რა თუ შეგიძლია რომ გააკეთო? კი, შემიძლია. წავიღებ მოკლედ რაღაც მინიშნებას, ცოდნას იმის შესახებ, თუ რაღაც ინფორმაციას იმის შესახებ, რომ არის შენ გარშემო შენ გვერდზე ადამიანი, რომელიცაც განსხვავებული ინტერესები აქვს, სხვა საჭიროებები აქვს და ერთად მიდიხართ, ფაქტია, ერთ გზაზე ხართ. ანუ სხვა გზა არ არის, ანუ განუყოფელია შენი და ყველა ვარიანტში მოგიწევთ რომ ერთად იაროთ და მოკლედ ამ გზაზე აუცილებელია რომ ის ქნა რა ქვია რაღაცნაირად იზრუნო იმაზე რომ მას შეუმსუბუქდეს ასე ვთქვათ ეს გზა. ოკეი. აი სესიის მერე რას გააკეთებ სხვანაირად ამასთან დაკავშირებით? ეხლა გავისეირნებდი და დავფიქრდებოდი რა შემიძლია გავაკეთო. ჯერ არ ვიცი ზუსტად. ანუ სესიის მერე აპირებ რომ გაისეირნო შენს ბავშვთან ერთად წარადასვის. რა. ოკეი. ძალიან კარგი. მადლობა ძალიან დიდი, ძალიან საინტერესო მოგზაურობისთვის შენს გემის კაპიტანთანაც და შენს პატარა ვერსიასთან ერთად. ძალიან საინტერესო იყო ამ პროცესში ყოფნა. გილოცავ იმ ინსაიტს, რაც იპოვე და შეგრძნება მაქვს, რომ გულწრფელად იყო ეგ ინსაიტი წამოსული და შეგეცვალა სახის გამომეტყველებაც. ამიტომ ძალიან დიდი მადლიერება შენ იმისთვის, რომ ამ პროცესში შენთან ერთად ვიყავი. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დასასრულისთვის ვიკიდებ ჩანაწერისთვის გკითხავ თანახმად თუ ხარ რომ დავტოვოთ ჩანაწერი. თანახმავარ და თანახმავარ იმიტომ რომ მე მაგალითად ამ პროცესში სულ ვეძებდი ძალიან ცუდად რომ ვიყავი სხვა ადამიანებს ვისაც ჩემნაირი პრობლემა ჰქონდათ და არ იყო ბევრი. ანუ ვეძებდი რა ქართველები საერთოდ არ ვიპოვე ვერავინ ამაზე ღიად ლაპარაკობდა რა. უცხოელები და იყვნენ ვიღაცები ვინც ვიპოვე და მე ვაფოლოვებდი იყვნენ ვიღაცები ვინც აქტიურად დებდნენ სუმუდმეოდ ვიდეოებს და ძალიან მეხმარებოდა ეს ყველაფერი რა. და მე მგონია რომ მოკლედ მსგავს პრობლემებზე ადამიანებმა ღიად უნდა ისაუბრონ, იმიტომ რომ მთავარი გაურკვევლობა არის ორი მომენტია. პირველი რომ ჩვენ გონია რომ ეს არის პრობლემები, რომელიც მხოლოდ ჩვენ გვაქვს და სხვას არ აქვს. მეორე ცნობიერება არ არის ამ მიმართულებით და გონია რომ რაღაცა საშინელება გვჭირს და რაღაც გამოუვალ სიტუაციაში ვართ. არა და ანუ ძალიან ისე არის რა, ანუ მართლა ყველა მეორეს დღევანდელ ცხოვრებაში სერიოზულად უჭირს ამ მიმართულებით, მოკლედ ჭირდება რაღაც ვიღაცის მხარდაჭერა და ასე შემდეგ. ეს არის ერთ-ერთი გზა, რითიც შეგვიძლია ერთმანეთს მხარი დაუჭიროთ, რომ ჩვენი გამოცდილებები გავაზიაროთ, იმიტომ რომ ჩემთვის ხვისი გამოცდილება ძალიან ღირებული იყო და შეიძლება რომ ვიღაცისთვის ვიღაცას დღეს ეხა სახლში ზის, ოთახიდან ვერ გადის. არ ვიცი, შეიძლება ანტიდეპრესანტებს არ სვავს, შეიძლება ფსიქოთერაპევტთანაც არ დადის, ანუ შეიძლება დადის და მაინც ვერ შველის საკუთარ თავს და გონია რომ ამ პროცესში მარტოა. ხო და რავი, არ არის მარტო, ანუ ამ პროცესში ვარ მეც და არის კიდევ უამრავი ადამიანი. უბრალოდ ყველას ჩვენი გზა გვაქვს და ჩვენი რაღაც ამოხსნა გვაქვს ამ ამბის რა. გონია რომ ყველამ თავისი უნდა იპოვოს, მაგრამ გონია რომ სხვის გამოცდილება ღირებული იქნება შესაბამისად. კი. დიდი მადლობა. ჩემი შეგრძნება არის რომ გაქვს შენ ეგ რესურსები შენს ბავშვთან რომ კაპიტანი და ბავშვი მეტად გამონახონ ესე ვთქვათ საერთო ენა. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დავასრულოთ მაშინ. მადლობა.